ამ მოთხრობიდან. ყოველ მოთხრობას საღამოს 10 საათზე ექსკლუზიურად რუსთავიორის მაყურებლისთვის. ნანუკა შოუ ჩვენს ეთერში. ხან გამოძიებოთ ამ ზივარ დაკითხვაზე, ხან პროკურორთან, ხან სასამართლოში, ხან ნანუკა შოუში. ნანუკა შოუ, the show, the show. ნანუკა შოუ წარმოგიდგენთ. აბა მითხარი რა გინდა რო თქვა? თქვა ის რაც ჯერ არსად არასოდეს უთქვამს. ვერ ვივიწყებ იმას რაც ყოველდღე ველოდები, ყოველდღე ველოდები. დავკარგე. აღარ. გოგოებო, დასხედით ტელეეკრანებთან. ნინო ქათამაძე და ჯგუფი ინსაიტი პირველად 12 წლის შემდეგ. წარმატებული პოლიტიკოსისთვის პირველი ნაბიჯი გადადგი მაშინ როცა დაიბადე. დაიბადა ცნობილი ექიმების ოჯახში. ხარ აზორმელიას შვილი. ვინ არის ნიკა მელია? სამსახურიდან მოხსნა ხათუნა კალანხელიძე. ბავშვობაში იყავი მეზობელი. კახლომაე დაინიშნა თუ არა გაგანთავისუფლოს. რაღაცნაირად ყველაფერი მოასწარი ნიკა. ნანუკა შოუ, დიდი მადლობა. ოთხშაბათს, საღამოს 10 საათზე. ოთხშაბათი მალე მოვა.